ჩამოსული ესეთი უნიჭიერესი ქორეოგრაფი რეჟისორი მიუზიკლების რედა Pentafore რედა, რომელმაც გააკეთა ვერისუმის მელოდიები თავისებური ინტერპრეტაცია. ხო და შეხარ შეიმოდნენ. იქ იყვნენ სამეჯრისო სპორტული ცეკვების მოცეკვავეები, იყვნენ ბალეტის წარმომადგენლები, იყვნენ მსახიობები, იყვნენ მომღერლები. მე ვიყავი და სუხიშვილები, როგორ დაგავიწყდა. სიკვდილი ბოდიში სუხება ხო და მე ვიყავი როგორც ერთ-ერთი მსახიობი, სალომე იყო როგორც ერთ-ერთი მოცეკვავე. გავიცანით იქ ერთ-ერთი. ხო და აქ ხო იყო ეს რეპეტიციები, ჩემთან იყო თეატრში, მუსკომედიის თეატრში. იყო ერთი ორი თვე იყო იქ. არა, ერთი თვე. ერთი თვე იყო, მე მგონი დაახლოებით მუსკომედიაში. მე გადავიბარგეთ რკინიგზელთა სახლში. მე კიდე იქ იყო რეპეტიციები რამდენიმე თვე, მე გადავიბარგეთ ბათუმში. ბათუმში იყო ერთი ორი თვე მე მგონი, მე იყო პრემიერა. მე ამ სპექტაკლით მოვიარეთ ყველაფერი. ხო ასე რომ სალომე გავიცანი იქ, ასე ვთქვა და დამეგობრდით იქ. მე გაირკვა. აი სპექტაკლი სხვა შორის. მე გაირკვა რომ თურმე კეთდება ცეკვა მარსლოვის მეორე სეზონი. პირველ სეზონში ვარი ვთქვი, იმიტომ რომ კოლუმბიაში მქონდა გასტროლი. შეხარ ჩემი ბატონი ხო და მაცადერო ლაპარაკობ. ხო და ესე იგი გავიგე რომ უბრალოდ ამან გაიგო რომ მე ცეკვავ. მე ვიცი უკვე რომ ვინც ხა სალომე ჭაჭუა, რომელიც ნუ ისე ცეკვავს რომ ნუ და ამბავი და YouTube-ში ნახეთ ცეკვავს რა, ნუ სერიოზულად ცეკვავს და იყო ესე შემოთავაზება რომ ერთად დადეკით. რატომაც არა ვიფიქრე, რატომაც არა ჯანიც გავარდე სხვა ეს ბერძნული გამოთქმა ხო და დავდექით ერთად, ამის ჯოჯოხეთი იქ დაიწყო, ჩემი ჯოჯოხეთი იქ დაიწყო, იმიტომ რომ იყო რტყმა, ამბავი რაღაც, მაგრამ გახსოვს. ჯოჯოხეთი ვაფშე. ჯოჯოხეთი იყო, აბა რა იყო, 20 კილო რო დაიკლებ ადამიანი და ხერხემაში 5 თითი რო გეტყობა ესე ჩარტმული. ამის მერე მეგობრები ხო ვიყავით, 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 დაახლოებით 1-4-5 თვის მერე ეს მეგობრობა შეხარ ჩემი ბატონი, რაც ხა გადაგვეზარდა, რაც ხა გავეპრანჭეთ ერთმანეთს. ასე გავეპრანჭეთ, ხო და ეს უკვე ჩემ სასტავში დვიჟენიობდა რა, ერთ სამეგობრო ამბავში ვიყავით და ნუ რაღაცა იქ დვიჟენიები და წვადები და ამბავი და რაღაც. მე გადავწყვიტე რომ ზვაზე უნდა წავსულიყავით სასტავი. სასტავი როგორი სამეგობრო, აპატიეც ლენგისათვის, ხო და ეს სამეგობრო წავედით გონიოში ვიყავით. გონიოში ჩავედით, ერთი 10 კაცი ვიყავით, ჩაზე. იქ მე მყავს პახოდებს სიარული რა და იქ გვაქვს ერთი საპახოდებს სარფის მთა არის და იქ კაროები დაამბებით, ნუ ყველაზე მაგარი ადგილია ჩემთვის. ამას კითხე ამა მე ეს რა ხო მე მიყვარსო ხო ჩემი მოგონილია სიტყვა პახოდი ლათინურად სალომეს ნიშნავს ესე მითხრა მე ვთქარი წავედით ხო გავგაზეთ წავედით ჩავედით და აი რაღაც აი მზის ჩასვლა იქ ხო ხვდები თოლია შენთან ჭყავის გვერდზე რომანტიკას რო გიქმის ასე იქიდან რო ჩამოვედით რაც ხა აფურცნულები ვიყავით ესე ხო მე დავიწყეთ ბოდიალი და ასე შევბოდიალდით და აგე რა ეს იყო მოკლე ისტორია, უსაყვარლესი ისტორია, მაგრამ ნუ ფაბულა ეს არის. თავიდან მეგობრობდით, მანამდე გავიცანით ერთმანეთში, მე მოხდა რა რაღაც პროექტში ვიცეკოთ ერთად და აი ეს ჩვენი მეგობრობა მე უფრო მეტ გრძნობაში ესე რომ თქვა გადაიზარდა. იმიტომ რომ რაღაცა ნუ კარგად ვიგძენით ერთმანეთთან თავი, ანუ თავი რომ ინტერესები დაემთხვა რა ბევრი რაღაც. ინტერესები ქონდა საერთოდ ბევრი. მე რომი რაც არის ყველაფერსა იუმორისის მაქვს რა. შემოგვიძლია ეცილებოდა. ხო და ჯე თვითონ ვერ ხუმრობს ეხა ისე ხშირად და ისე მაგრამ თავარია ეს აბა რა მეთქვი ანეკდოტი მოყე კიკი ნამიჭა შეროიცი ერთი ანეკდოტი აქ ძაან ხო და ნუ კარგად ვიყავი რა ერთი სიტყვით ძაან კომფორტულად ვცნობდი ამ ადამიანს ანუ რაც ყველაზე კარგია რომ ხასიათები ძაან შევეწყოთ ერთმანეთს და იუმორის გზნობა რა ძალიან კარგი რა და ماشي ნათელარი მოსულა ჯიგარი ძაან ხუმრობ მაგრამ ენდოტკინო ძაან სპორტული აღნიშნული საერთოდ მე რა ვიგი დავიწყე კიდე რა მოგწონთ ჩემში ქალბატონო სალომე? კიდე ყველაფერი მოგწონთ ჩემში. აი ესე შევეწყვეთ ერთმანეთს ხუმრობაში ერთ სიტყვით. ერთად დავდიოთ ძირთადად ანუ რაღაცა ისე ახოდებში გამოდიოდა ხო ეგრე? ო, რეალურად მე არც არ დავდივარ. არც არ ეხ ძალიან მოვის საცოდავე თავი, არც არ დავდივარ. არა, არ გვიყვარს არც ეს ესე რაღაცა იქ. უბი რაღაცა ხო კიდე მე უფრო რაღაც მაგრამ საერთოდ ჯემში არც არ მოყვარს ზედა სამეგობრობებში ან აი ვიმეს დაჩაზე ან ჩემ დაჩაზე აი ესე მეგობრები აი ზედა ესეთ სიტუაციებში დავდიოდით ერთად მე ვერ თქვი ზედა ეს ჩემ მეგობრებთან ერთად კლუბში არის ხმაური სადაცა ვერ უკავე რა ამიტომ ესეც ცოტა აქეთ გადმოვიყანე რა სხვა რელსებზე მიუხედავად იმისა რომ არც ამას უყარს დიდათ ხმა არ მოიწყვეთ რაღაც კლუბი და რაღაც ეს უფრო მაინც თავისი ასაკის წარმომადგენელია ვიდრე მე იმიტომ რომ მე ცოტა ბებერი ვარ ალბათ და
სულ ძირთად პახოდებში. იმდენი პახოდი დაგვიგროვდა? ლაშქრობა ეს პახოდი რას იკვლევს? ლაშქრობა. ხან სათევზაოდ ხან ეს. იცი რა სათევზაოობ, სერიოზულად. სულ აი ეს რაღაცებზე პატიჟონი ხა ძირთად ხა მე პირველად ვიღავი თევზაობა ნაკლებად რომ მაინტერესებს და ნუ აი წამოწა დავიჭიროთ და ბოლოს ესე გამოდის რომ ყოველთვის მე ვიჭიროთ. ჩვენ ზემეც ნადირობ, ჩვენ ზემეც იჭერს. ნადავლით მოდი. სად არის სალომი? სად არის? აი დათვი მოკლა, შეხედე იქით ატყავებს. აი ესეც ნადირობა და თევზაობებს გვაქვს. აი ზარ ჩვენი გართობა ძირითადი თორე ისევ ერთობით გასო სვავთ კიდევაც ხანდახან ეს მაგარი ლოთია მაგარი უ იცის წინ წყარო სიმღერა და ამ სიმღერა სამჭიქის მე რომ ღერის ხოლმე ეგრევე ნუ რა წინ წყარო ღერის მეც კაიმს ორივე მაგარი მსმენელია ექვს ჭიქა ყოფის ერთი წელი ორივე ხო აი ამ მაგაშიც ეს მაგაშიც გავუგეთ ერთმანეთს რა არც ერთი არ ვარ ისეთ მსმენელი ძალიან ეძელცეც მე ცხრიდან გადმოხდი და რომ დავეცი სისხლმა რომ გაასხა პირი დამარშვით მე ისეთი სიყვარულის ახსნა არ იყო რაღაცა აი რაღაც ვარდებიდან რაღაცა იმინდრანაზე შე ბანალური რა ვარდები არა შმარდე ბანალური და ზუფთა კაცურად მივედი გამომხედე უთხარი თვალებს შემოხე გეყარა ესე მარხა შუ და ესე არა ნუ რაღაცა იყო რა რაღაცები რა თქვი ხა როგორ სადღაც იყო წასული რა და ვერ მეუნებოდი ესე რა და თან რაღაცა წვალობდი თან ხა უკვე ის იყო რა რომ იცი ორი ორი ყველაფერი რომ იცი Skype-ით Skype-ით არ ამეხსნია Skype-ით უბრალოდ რაღაცა დაუმარცვლე 100-100 მიწერ თუ რაღაცა და მე მაწვალას 300 ეს კიდენ ანიჩებდა რა წერას ვერ პოულობ რა არ ვიცი არა ბართო დავიტაჭე რაღაც მეორე წელი მომწერდა ეხლა შეიძლება კარგად დააკურთია წელს მაგ რაღაც სიპოვია და ეხლა რა უნდა მეკოა 100 მომწერ წინა და ვიკარ ცალცაკე და აწემეთ კითხარი ხო ნუ რაღაცა მე მგონი ჭინცერი და წემ ვერ მივიწე არა, ნიჭვარტა. ან მართლა ნუ რეალურად რა მიხდი ეს ახლა რაღაცებს ამბობ. მე რა ვქენი. მოკლედ გამოვიდა ესე რომ Skype-ით ამიხსე სიყვარული. მოკლედ მე ხო უნდა ჩამოსულიყო ახლა ადრე თუ ხო შემხედავდი თვალებში და მე წავიდა შანკევანში თავის დაჩაც თუ რაღაცა და აა ვერ ვისვენებ რაღაცა მინდა რომ სიყვარული კიდე აუხსნა და კაცინო დილის 6 საათია ღამეა ანუ დილის ანუ ღამეა ჯერ გაცენებულა და ვერ ვისვენებ რა და შანკევანი ერთ საგურამოზე მოთ 6 კილომეტრია და ღამე დავახტი მანქანას მივდივარ და რაღაცა უნდა ვქნაო წარმოძგენა არ მაქვს რა უნდა ვქნა და შევხვდა სმარტი მაღაზია და შევარდი და ნუ აი რაღაცა უნდა ვიყიდო რითიც რაღაცას ვიზავ ერთადერთი რაც ნახე არის ფერადი მისაწებელი ფურცლები რო არის რა ბევრი ეგ ფლომასტერი და ვიყიდე ავედი შანკევანში გავაჩერე მანქანას სადღაც 40 კილომეტრში თუ რაღაცა აღჭურულობა მანქანაში ყოველთვისა რაღაც ჯეიმს ბონდივით ჯეიმს ბონდივით გამოვეწყო ფანარი თავზე ავიდე იარაღი ჩავიდე გადავედი და ხობეზე გადავძვე სახლის ღობეზე და დავხტი ძირს და ეხა ფიქრობ რომ სალომეს გარდა იქ არის სალომეს და 8 წლის დიშვილი ძმა დედა ოჯახი ეხა რომ ვიღაცა შავი კაცი იარაღით გადმოხტა ეზოში და ტყუილად გადავხტი მე ხტი უკან გადავხტი და გავარ კარებთან და ვფიქრობ რომ რა გავაკეთო თუ რა გამოხსნა ფურცელი ვიყიდე და ავიღე და მთელი ესეთ ფოტოც გვაქვს რა მთელი დიდი ჭიშკარი რაც არის ეზოში ეს პატარ-პატარა სტიკერები მთლიანად თელკარზე მივაწერე ეს მივაწებე და მივაწერე რაღაცა მენატრები სუ აი გავავსე და აუ ჭკუაზე არა ვარ უკვე რიჟრაში წიწევს თუ რაღაც და ესე რომ უყურე ხო საკუთარ შედევს სიგარეს ეწევი და უცებ დამეცა წვიმა დამეცაცვიმა მესამე მეოთხე მეხუთე და ხვდები რომ ფურცლები ცივა ნელ-ნელა რა უთმინდო და რა იცი რომ არც მეტყოდი ის წამოვიდოდ ვიღაცა ხო გამოვიდოდა გარე და ვაიმე ვინ არის რაღაცა და ნუ მიხვდები რომ მიხვდი რომ წყალში მეყრება მთელი ნაცვალები იმიტომ რომ ჩამოირეცხა ნახევარზე მეტი 6 საათს დაურეკე და სალომე რა გინდა ამის ხმარ ერთი გარეთ გადია მაგ აიხედა რაღაცა ხდება მე მგონი გარე და გავიდა და იყო იქ ვაიმე და დღემდე შენახული აქვს ფურცლა აი ესეთი ორიგინალური ვარ 6 ლარში გამოვძვერი 6 ლარი დამიშდა მარკერი და ისინი დაქვია. აქვია რა. ფურცლები. დან მომეწონა რა, ან იყო რა, არ იყო რა, ბანალური თეთრი და ვარდები, ახლა ვარდოსანი ძევარ, ახლა ვარდები, ფერერისები. თან კარგი დიდი ხნის დიდი ხანი არ ყავდა ერთმანეთთან და ნახინა რაღაცა. თან ხარდავი და ურეკება რა დარჩენილი ხარ. რა ორიგინალურია რა ღია. ყველაზე ორი. ეგეთ გამაჩინა დედამ რა ხნა რა გავოდეთ. თუ ყვარს სურპრიზები. ხანდახან თუ იჩხუბებთ ხოლმე რაღაცას ბაჭიკოს ხოლმე. კი უყურებ. აა, იმიტომ ჩხუბები ძალით, რომ მე რაღაცა გაჩუქო. შეხედე, აი, აა, შენს გიყვარს უ ყველაზე დიდი სურპრიზი ის ხო, რომ ზაღლი მაჩუქა პირდაპირ ეთერში, ჩემი ოცნების ზაღლი, ვალენტინობა გვილოცავი რაღაც პირდაპირ ეთერში და უცებ მეკითხებიან წამყვანები, რომ აი ხა რა გაგეხარდება, რომ გაჩუქოს.
შეიძლება. Art figure-ად ზარდა მე ვიძახი მართა რაც გამეხარდა. დანა მინდა, დანა, დიდი დანა მინდა. ორი დღისგან ამაზე ხონა კამათი, რომ არა ზაღლები გვინდა ორივეს და უცბად ველოდები, რომ აი ჰასკი მინდა ძალიან მაჩუს იყოს ალბათ და შემოვა ჰასკი და დანა მინდა, მე უცბად ანკესი. დიდი დანა მინდა, ანკესი, ტოფი მაჩუკე. მე რაღაცა ისეთი ფორმა მინდა, მიდგე. და უცებ მანიშნეს, რომ სხვა რაღაცა იყოს. საჩუქარი ამის დაკალი, კარი გაიღო ესე და შემოვიდა აი ამ ხელა თეთრი ვირთხა ეჭე, მაშ ვირთხას გავდა. ვირთხა არისო. ვირთხას გავდა, ბოტე და სპიცი ყურები დაფერტხილი, ცისფერი პატარა შოკი, აი ვერა გიხწევთ ეს ჩემთვის რა იყო. ეს იყო ყველაზე სუ დამავიწყდა, წაღმა იქ მოკუკა, მოფსა ყველაფერი გააკეთა და აი ყველაფერი დამავიწყდა ისეთი ბედნიერი. ასე რომ სურპრიზები ეხერხება. ხერხება რა იცის, რაც იცის, ვეც არხო. მაგრამ მეც სერიოზული სურპრიზები ხარ ხო? ჭურჭელი დარეცხე, უარელოდები სახში, მაგას სახში რომ და სურპრიზი მაქვს რა, ჭურჭელი გავარეცხე. ხო მაგარია? ანუ მაგარია, მაგასაც ცოდნა უნდა. თითქოსანუ არ არის კონკრეტული რაღაც პრობლემა, რომ აი რაღაცაში არ ვითახოვით ეცენაში. ბევრ რაღაცაში ვემთხოვით რა ძალიან. უ პრობლემა ცოლქმარი. კუბების გარეშე ოჯახს ასე. ხო, ყველი კამათებს საერთოდ ვაფშე არ ფსარ გააკეთებს ჩვენში, მაშინ ეგრა ურთიერთობა ამას. როგორ სიტყვია? ხო. დავიღალე რა, სახში მიყვანით და ხდილით ელოდე თუ რაღაცა რა. გინდა რომ სულ ერთად იყოთ ეს რაღაცა სახში, როდის ქცალია, აი მე ღამე ვერ გამოვალ გვიან თუ რაღაცა, მე ჩემი ძინავთ რაღაცა ნაწყე აყელში ავმინე, აღარ შემიძლია საბავშვობარი თუ რაღაცა და გადავწყვიტე რომ მოდი ჯერ ერთად გადავედით. ჯერ გადავედით ერთად. Ну, это было тртული საქმეები. Хо, ну, то ერთეში არ ორთეში ორი თვე. ახალ წელზე მოგვიწე ერთად გადავედით, ახალ წელს დაახლოებით, მე დინავი კიდე გავარემონტეთ და გარემონტოთ, თუ არა გადავედით. მანამდე იქ დაიდეიდას ჩემსიდაც უკვე აუხსენი ყველაფერი, რომ რაღაცა კარგი დაეცა, წამოდგა სიყარულისგან, მაგრამ ну, ოჯახმაც შემიგუა, ასე ვთქვათ, ჩემები ისეაც გიზდებოდნენ ამას და ну, გადავწყვიტეთ ორი თვე გადავედით ერთად. ეს რაღაცა სულ არის რა, ერთი მეორეს გაუგეთ ოჯახურ პირობებში და ორი თვის თავზე 15 თებერვალს დავიწერეთ ჯვარი შეხარ ჩემი ბატონო. Love is in the air everywhere I look around. Love is in the air every sight and every sound. And I don't know if I'm being foolish. Don't know if I'm being wise. But it's something that I must believe in. And it's there when I look in your eyes. Love is in the air, in the whisper of the tree. Love is in the air, in the thunder of the sea. And I don't know if I'm just dreaming. Don't know if I feel safe, but it's something that I must believe in. And it's there when you call out my name. აი ეს დღეს გადავწყვიტეთ რომ ბარემ, ხო? ბარემ, ბარემ. არ ბამ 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 ბამ. აი მე ორი არის გასო. რა ვიმღერე არა უშავს. არა, მენდელსონის მარში არის. ქორწილი არ ქონია. ქორწილი არისო? გავანაწყენეთ ნახევარი საქართველოს მოდიგეს, ვთქვათ. იმიტომ რომ ყოველას გონია რომ დიდი ქორწილი ქონდა, გემით მივედი თუ ბოინგი დაგვეცა და 700 ცხენოსანი შემო. არა, იყო ძალიან აი 60 კაცი იყო მაქსიმუმ, ხო? აი ძალიან ოჯახის წევრები. აი მეჯვარეები რეალურად 60-50 კაცი უახლოეს რაღაცა 50 კაცი ჯვარი დავიწერე სვეტიცხოველში მეჯვარეები იყო დაახლოებით 85 მეჯვარე ყავდა და მართლა ძალიან ბევრი მეჯვარე ყავდა და ამოვედით ესე დავჯექით და აღნიშნეთ საყვარლად მაგრამ ნოთეთ გაბაში რა თქმა უნდა გამოწკეპილი იყო და მეც ეს რაღაცა სმოკინგი და აა ესეთი მოწკეპილი ვიყავი გიორგის დედამამაზე გიშდები აი ძალიან საყვარლები არიან აი ძალიან გაიგეთ არიწოდნებ ნეც რა თქმა უნდა ხო ოჯახები, ჩემი ახალი ოჯახია, რომელიც უკვე ძირითადი ოჯახი გახდა. ასე რომ ეგ შეგძნება არა მოხდები სიდედრი თუ რაღაცა ცოლის ძმა და ცოლის და მართლა არის რა რა შეგძნება. ჩემები არის. არ მაგაზეც არა ხდები შინაგანს, მაინც შეიძლება სადღაც მოგეწიოს ეგ აზრი და. არ მაქვს რა. აი ჩემი ნიკუშა, ჩემი თამუნა, ჩემი ლეკო, ჩემი დალი, აი ეგრე ანალოგიურად ეს. მე მიყვარ ძალიან კეთება საჭმლის და გიორგის მეხმარება ხოლმე რა ანუ ესე რომ თქვა ანუ ის სიტუაცია და ისეთი ოჯახში ის არ გვაქვს რომ აი აუცილებლად ხოლმე უნდა გააკეთოს საჭმელი და მიართოს მეუღლეს და ნასკი გაქვს ანუ ხო რა და ანუ უნდა იჯდეს მეუღლესი არ გვაქვს რა ანუ ორივე რაღაცა ერთად
სიტყვაზე მე თუ ძალიან დაღლილი ვარ ესაკეთებს, თუ ეს არის ძალიან დაღლილი რაღაცა ისე ვარ ხა. ესე ძალიან მაგარია რა. ხო არა, ناسკი გამხადე მე არ მეყვირია არასოდეს. მართ ვაპირებ, მე თვითონ შევიდა მიუწვდა და გავიხადე. არა აქვს მაგის პრობლემა არანა. დავით? გასუქტარო. გასუქებ მსგავარ ხა მე? აჰა, კიდე ერთ პრივის და კი არ გავსუქდი, ვერ ვარ ჯიშო. ეს ის არის, სიამოვნებს. და ხო ეხლა რატო ვერ ჩემს უყურებ? ხარი უარდება რა ხშირად. ერთ-ერთი პერიოდის დროს სპექტაკლის დროს ამოიგდოდა. ნუ აი ამაზე შეიძლება მუცელი რა შუაში მხარი როცა სიტყვაზე. გეტყურაში მე ცალკე პრეს ვერ ვაკეთებ ეს რაღაცა ცალკე თითი ვაკაჩავე თუ რაღაცა. ცალკე ეს ოპერაციას გავიკეთებ და ჩემ ძელ შეულს დავიბრუნებ თორე გასქებული არა ვარ. უბრალოდ 1-2 გრიპი ნაკეცია. ხო და 1-2 გრიპი უკეთ რაღაცა გაგვეზარდეთ. ეს ვარც რეგესებს გავსება. ანუ მაგალითად მერაზე ბრაზდების სიტყვები. მერაზე ბრაზდები. გასუქებული ხარ ვარ გასუქებული. მერაზე ბრაზდების სიტყვები. ბრაზდები კუბიკები მაგ. პრესი ხო შეიძლება აკეთო. შეულები ვარ შვარცნეიგერსებს გავსება. აი აქ აქ რამდენი კუბიკი, იცი რა აი. თები კუბიკების თუ რაღაც. ნუ დაბოღმილიც ვარო მე მქონდა ეგეთი და აღარა მაგხდები და აი ეგრეა რა, პრინციპი გვაქვს. სანამ შევარჯის არ შეეშვები პრესის, მე წონას მოვიმატებ. რა ესეთი, რა ვიცი, 1000 და 1300. ხო, ხარ შეეშვები მარჩი. არც მე ვაპირებ ჯამში შეკვეთას. ესე ვიჯდები და გიორგი აქ. კონი იქნება აქ ესეთი, ბატონო. რა იცი. ჩემს არ ძალიან რთულია ეს წამყვანობა და ის ახალი ძალიან რთულია და ძლივს ვეგუებ. და ის ყავს შეჭმული. სულ ამას ანუ ეს მამაც ადიდებს რა. დიქციაში ხარ რა ვიმერები მე მარტო. ენის გასატეხებს აკეთებს 24 საათი უკვე დამღალა. მაგნეტა რატო ვასწავლებ ნანობ დედასმიცა ხო? ღამე რო გაგვიწყდა. რთული არ არის უბრალოდ აი მაწი. რაღაცები გიგდა გაგა. ბაცოცა რა ანუ ისე იყოს. რთული არის, რა თქმა უნდა, ამისთვის კი ყველასთვის რთულია და წამყვანებისთვისაც. მაგრამ ნუ თავს კარგად აქვს. ჩემი სტილი მაგ. შედარება რო გავაკეთო პირველი და ჩვენი ბოლო გადაცემის, ნუ უკეთესობისაკენ მიდის კარდიოგრამა თუ რაღაცა და ამიტომ ვწვირო ძალიან მალე. კარგი გამოწვრთნული, კარგი ისე წამყვანი იქნება. ხო? თავი დაიქნიე, კარლო ეს. მუსიკა. რა თქმა უნდა, მუსიკა, ჩემი მუსიკა მაქვს. ესე იგი. უკან. მეორე ხარეს. ესე იგი, მე ვფიქრო, არ მოგიწევა. შეიძლება ერთი წუთი. ძალიან მეხმარება, გიორგი. ის კი არა და ან მართლა წვინი წავუყე უკვე, იმიტომ რომ არ ვიცი და საერთოდ რა არის, რას ნიშნავს რა როგორ არის, რთულია ძალიან. თან ახლა მე დავაპარაკე ცოტა შორს ვარ. ყველაფერი პრაქტიკაში მოდის, არავინ არ გაჩენილა არც ამყანად, არც მოცეკვავით, არც მომღერლად, არც სახიობად, აა ეს. ხუთი, აი ეგ. აბა მოდი. იცი ამ ჯოხი, აი ბაგერზე რო დადიან და ვიცებ. აი ეგეთი და რა პროფესიდან რა დაგადგა. ძირთაც ახლა ორივე ესეთი გრაფიკი გქონდა, მე მითუმეტეს რა. შენ განსაკუთრებით. ერთი წამი არა მაქვს, აი მართლა სახეზე არ მომჩნევა ცოტა ჯოგში ვარ. არა ეს ძალიან ცოტა ოღონდ მართლა, იმიტომ რომ აი ძალიან ბევრი რაღაცა ერთად აი განა. ძალიან, აი ამას აქ რაღაცა ისეთი გრაფიკი რა დილით უნდა ადგეს რაღაც ზუსტად რაღაცა დროს ღამე უნდა მორჩეს ზუსტად პირველ საათს მე ხო ეგეთ გრაფიკი არა პირველზე არა სამზე სამთავროს ხო თუ სამზე სამთავროს და ხანდახან მაშინ გააჩენა თუ მეკონდა თუ რაღაცა ხო და ზირთა აი საღამოთი სახლში ანუ ეს მომაკითხო სტუდიაში ხომ და ერთად მივიდოდ ნუ აი ძალიან იშვიათად რომ რაღაცა აი შუადღე გქონდეს რაღაც დრო რომ ნახეთ ერთმანეთს ჩალომს ახლა შესვენება აქ შია ჩემ გოგოს კაბინეტში უფროსი ვით მოწყობილა ობრაზი აჟნა заходите. იცი რო ქშია ჩემო ცხოვრება და მოგიტანე. საჭმე მოელები. გაითასები. ნახეთ როგორი ჩემპიონი ყავს. ყველაფერი ეკ არის განლაგებული. ძა დროს ვიყენებ მეგობრებო სანამ ჯგუფიდან ჯგუფზე შესვენება. ესე ჩემებული სამეცნისა რო იცოდე. აი ესე რაღაცაა მე რა ესე უგეშინია მოდიაც. არა, ხე თუ წინა წამოიწევი, ოდა შანსი არ არის. ოი ძა. ნუგეშინ. ნიჩერი ხავს, პროსტა როგორი ნიჩერი ხავს. მეგობრებო, ჩვენ გემში დავებით. შეჭამს ახლა ჩემი გობა მოტანი საჭმელებს, მე წავალ სპექტაკს ვითამაშებ. გიყვარდეთ ერთმანეთს.
გავხსენე ჩემი ყავის სახლ რესტორან Bar Lounge-ი. ამ ხელა გიბრიდია. ოდა ეხა უკვე აქეთ მიწევს ზირთა თავისუფალი დრო თუ მაქვს მირჩევნია აქ ვიყო, იმიტომ რომ ეხა გაიხსნა და რაღაცებს ვაკვირდებით, რაღაცებს ვაკეთებთ, რაღაცები კეთდება. ასე რომ მესტუმრეთ, მესტუმრეთ მოგეწონებათ, დარწმუნებული ვარ. მოგეწონებათ. პრეზენტაცია რო იყო ამ კაფის გახსნის. იმაზეც რო ვიხავ. ანუ იმიტომ რომ რეპეტიცია მქონდა და ფიზიკურად. აი ეს იმაგდო. ვიან რა, ანუ ეს არა მოახომე როგორ არ მოვა. და მოხვა მაგრამ. და ცუდი გრაფიკია იტალია. არ მოდის ახლა ერთხელ ცეზარი ჭამა. იყო მოსული. Just the two of us. We can make it if we try. Just the two of us. Just the two of us. გიორგი არის პირველი ის, ანუ რაც ყველაზე ძალიან ვაფასებ ამ ადამიანში არიან. ბოლომდე შენთან ერთად დგას, ანუ შენ გვერდში და აი ბოლომდე იკულს ფლიან ამოგიოთ და გიდებს. რაც ყველაზე ძალიან ვაფასებ ადამიანში. გიორგი არის ესეთი. ოღონდ აი დაჟე ორჯერ მეტი. ეს კი შეიძლება იყოს. კიდე ახლა რა თქმა უნდა სიმპათიური. სიმპათიური. ანდან რა ვიკეთილია ძალიან და კიდე მონადირე კიდე მიყვარსაო კარგი მადლობა სახიობი როგორი სახიობი თქვი როგორი სახიობი სახიობი აა შენ სახიობი ხარ ხოლმე აა შენ სადაც მინოხი ხარ სადა სადაც მინო რეკლამაში ხარ სადაც რა რა ნუ ჩემი როგორი ჩემ თვა აჭერდება რომ ძალიან ნიჭიერი მსახიობია და ვაფშე ყველაფერს ნიჭიერია და აჭერდი რა გააჭერდი არ შემ რომაკებენ არ შემ კარგი მოთევზავე, კარგი მონადირე ვარ. სტატისტიკურად 6 კილოს ვიჭერ წელიწადში და ერთ მწყერს კლავ წელიწადში, ასე რომ. იუმორის გზნობა აქვს, აი რა ვიზე სასწაული, აი არ მოიწყენ ამასთან არასოდეს. აი არასოდეს ერთი წამითაც. ანუ არ ყოველთვის ისე ვარ. აი სახშიც მარტო რა ვარ, აი ფელი წელს გამოვიშე ისო მარტო, აი არც გაგვიჩდება, მე უფრო სწორად არ გამიჩდება ის რა. მოდი ახლა წავიდეთ მეგობრებთან სადმე. ანუ იმდენი ის არის, კარგად გზნობ თავს გიორგისთან. ბოთია. ძალიან ბოთია, ოღონდ იმიტომ რომ ძალიან ალავია და ძალიან ადვილად ენდობა ადამიანებს და ძალიან რაღაცეების ჯერა, რაც შეიძლება ხა ზლი დიდი ვარ და მეტი გამოვიარე ამ ცხოვრებაში, მაგრამ არ ვიცი, მე ალბათ მე უფრო ადვილად ვარ ჩემ რაღაცებს. ამას ვაფასებ ყველაზე მეტად, რომ შეუძლია გული და სული ჩადოს ადამიანში, რაც ბევრჯერ ძალიან ცუდად მობრუნებია. ძალიან და ხა მე ვარ ამისი რაღაცა ფარი რა, რომ ვიღაცეები უნდა მოვაშორო და რაღაცეები პრობლემები მივაშორო, მოვაშორო. უზადოდ დავა, დიდი ხარისხი აქვს გულის, ძალიან დიდი გული აქვს და კარგი მეგობარია მეგობრებისთვის. ძალიან კარგი მეგობარია და კარგი ცოლია, რაც თავარია და იცის ოჯახი რას ნიშნავს. იცის რას ნიშნავს ის პატივისცემა, რაც უნდა იყოს. ხა არ დავიწყებ რა ლამაზია და რა ნიჭი რა კარგი მოცეკვავე, ანუ ახალს არაფერს არ აგეთქვი. ალბათ ესა და ადამიანი რომასთან ერთადაც ყოველდღე წაგუძებას მიხარია, ამე დაძინებას მიხარია და არ ბეზდება და დანარჩენი ახლა რა მოგახსენოთ, თმას თეთრად შეიძლებას თუ წვანეთ, უკვე არსებით მიშოვა ჩემს აღარა. როგორ წვანეთ არ შეიძლება რომობი. საერთო ჯამში ჩვენ გაგვიმართლა. ჩვენ გაგვიმართლა, კი. არა, მართლა გაგვიმართლა რა, ანუ მართლა გაგვიმართლა რა რაღაცა ერთად. გაგვიმართლა რა, მართლა გაგვიმართლა. გაგვიმართლა რა. ანუ შევხვდით ერთმანეთს, გავიცანით, ესე კარგად თუ შევაწყეთ და ანუ ვაწყეთ ესე კარგად ოჯახი და იმედი ეკერა და მთელი ცხოვრება ესე გაგრძელდება. ამინ. იარონ, ამინას ტლექს ხوار ძალიან კარგი. ბევრი რაღაცა ყოველთვის ნეგატივი არსებობს, ბევრი რაღაცა გამოვიარეთ და ყველაფერი მიადვილება უკვე რა და თვლი რომ სხვანაირი რაღაცეები წამოწია ჩემში, რაც ყველაზე მეტად ვაფასებ. სხვა რაღაცებმა გაიგვიძეს ჩემში, უფრო თავდაჯერებული გავხდი ბევრ რაღაცაში, უფრო მარტივად ვიღებ რაღაცა გადაწყვეტილებებს, უფრო დაკვირვებული გავხდი რაღაცეების მიმართ. ასე რომ გამემართლა მეც ალომესაც და მედი მაქვს რომ ასე გამართლებულები ყველაფერში და ყოველთვის. თან ბედნიერს ყოველზე ვარ დაბადებული, ამას ვამბობ ყოველთვის. მეუნდე მიგვის. ამიტომ გამემართლა რა. ესეც კაი ბედნიერს ყოველზე დაბადებული. ხოდა მინდა რომ აი ესე ამ ვარსკვლავებმა სასაცილო სიტყვა ქართულ რეალობაში. მინდა რომ ეს ბედნიერები ვიყოთ. შენ თავისი მოგვატლეკა თუ არ ვიტირო რა. ესეთ კადრო აიღო. Me.